უგაცრავთ არ მინდა ფეხს აგბძანეთ თქვენ და ამის შემდეგ ვიტყოთ თქვენ ბძანეთ და ვიტყოთ რომ არ დაგაყენოთ ბძან აი როდესაც საზოგადოებას თხოვდი და მიუთითებდი რომ ჩვენ დინჯად კახურად მოიქცეთ და ამ სიცრუებზე და სიცრუის აჟიტირებაში მონაწილეობას ნუ მივიღებთ და ამ თამაში უმრავლესობასაც მოუწოდე მე და ხელისუფლებასაც რომ ბიმბოგის თამაში შევწყვიტოთ უმცირესობასთან ოპოზიციასთან რომელიც ვერ ახერხებს სიცრუიდან ამოსვლას და დაუბალანსდეთ რა მქონდა მხედველობაში რისი გაშლის სურვილი მქონდა არ შემეკითხეთ და მე თვითონ მოახერხებ ეხლა თქვენ კარგად გახსოვთ სააკაშვილი მერაბიშვილი უგულავა იგივე ადეიშვილი ერთად ეს ოთხი კაცი ოთხეული კარგად გახსოვთ როდესაც სააკაშვილი და ზოგიერთი მათგანიც ახერხებდნენ ტელევიზიებით გამოსვლას და ვირტუალურ სამყაროს აღგვიცერდნენ განსაკუთრებით სააკაშვილი როგორი ბედნიერია საქართველო და საქართველოს მოსახლეობა როგორ მიდის აღმშენებლობა როგორ შურთ ჩვენი ევროპელებს და სხვა ქვეყნებს როგორ გახვდით რამის ყველაფერში პირველები ამ დროს პარალელურ რეჟიმში თქვენ იცით ციხეში რა ციხეებში რაც ხდებოდა და ამ კადრებმა გამოჟონა თქვენ კარგად იცით როგორ იყრებოდა და იცლებოდა ქართული სოფელი პარალელურად და როგორ გარბოდა ხალხი თავის საშველად თავის გადასარჩენად საზღვარგარეთ ეს პროცესები ამ ხალხს მე რომ უყურებ დღეს როგორ იქცევიან იგივე ხალხი ვირტუალურ სამყაროს რომელსაც ისინი აღწერდნენ საკუთარი ბედნიერების გავრცელება უნდა და დანარჩენ მოსახლეობას ამის ცდელობა ჰქონდათ რომ თვითონ იყვნენ მართლაც ბედნიერები ეს ოთხი ადამიანი განსაკუთრებით რომელიც იყოფდნენ თელ მონახვეჩს და მონაპოვარს აცკი საქართველოში წარმოებოდა პრაქტიკულად და იყვნენ თვითონ ბედნიერები და ცდილობდნენ ტელევიზიებიდან რომ დაეხატათ რომ ყველანი ჩვენ ბედნიერები ვართ მაგრამ ამ ბედნიერების სანაცვლოდ თქვენ კარგად მოგეხსენებათ რა ხდებოდა ამ დროს ძალადობა მიდიოდა ყველა ოჯახზე პრაქტიკულად იცლებოდნენ სოფლები და გარბოდნენ ხალხი გარეთ და ციხეები იყო ამოსებული და 300,000 პროფესიონალი ხავდა ციხეებში რომ აღარტებდნენ ხალხს პირველ ადგილზე მართლაც სადაც ვიყავით და რაშიც ვიყავით პირველ ადგილზე ვიყავით ევროპაში პატიმრების რაოდენობით აი ეს იყო პირველობა აი იგივე ხალხი დღეს ნახეთ რა კარგი პარალელია ძალიან თქოთ რომ მოусმინოთ რა კარგი პარალელია იგივე ხალხი დღეს აი მერაბიშვილი აკოპალიფსის ხათავს გამოდის რომ აი ინგრევა ქვეყანა ჩვენ ამას ესე ვერ დავტოვებთ ჩვენ აუცილებლად უნდა უშველოთ ჩვენ ვერ დავაცით 4 წელიწადს რაღაც პანიკაშია უგულავა გამოდის შეურაც ყოფილად იხსენებს ხელისუფლებას რომ არაფრის გამკეთებელი არა არაფერი არ კეთდება არაფერი არ ხდება და ნახეთ რა კარგი პარალელია ეს ადამიანები ზუსტად ისევე როგორც მაშინ ცდილობდნენ საკუთარი ბედნიერებაში დაერწმუნებინათ რომ მთელი საქართველოა ბედნიერი დღესაც ზუსტად იგივე ხდება გელა კარგად მომისმინა გელა შენ მინდა რომ გაიგო დღესაც ზუსტად იგივე ხდება რომ მათზე ძალიან ბევრი შეკითხვა საქართველოს საზოგადოებაში იგივე სააკაშვილმა იცის რომ მას ბევრი შეკითხვები აქვს მამაღლა და კონკრეტულადაც მოუწევს მერაბიშვილს უკვე დაუსვეს რამდენჯერმე უგულავას ადეიშვილი სადღაც ასულია გაქცეულია იციან რომ შეკითხვებზე მე რბილად ვამბობ შეკითხვებზე პასუხი უნდა გასცენ და პანიკაში არიან და მთელი საქართველო უნდათ ეხლა პანიკაში ამყოფონ რომ ინგრევა იშლება ყველაფერი როგორც მაშინ ესენი იყვნენ ბედნიერები მხოლოდ და მთელ საქართველოს არწმუნებდნენ რომ ბედნიერები ხართ ზუსტად საპირისპირო ხდება დღეს მათზე კითხვები წარმოიშვა მათ დაეწყოთ პანიკა და მთელი საქართველოს არწმუნებდნენ რომ რაღაც საშინელება ხდება მათ ირგვლივ შეიძლება მართლაც რაღაც ხდება მათ შეიძლება მართლაც არასასიამოვნო კითხვები ელოდებათ და ეს უნდათ რომ გადაიტანონ მთელ საზოგადოებაზე და იმასაც გაიხსენებ საპატრიარქოში სააკაშვილი მეუბნება რომ ერთ-ერთს რაც თქვა გარდა არ მინდა გამოვიტანო ყველაფერი მაგრამ ეს მასაც არ ეწყინება სიამოვნებით იტყვის გამეორებს სიამოვნებით ამასაც რაც მითხრა აი ადეიშვილიო კი გაიქცავდა რატო გაიქცა არ ვიცი მაგრამ ტრამვაი დადი ძირითადად ევროპაში ძირითადად ტრამვაითი მოგზაურობს რა ეხლა ჩემ პასუხს მე არ გეტყვით რაც უპასუხებ მაგრამ აი ეს ხდება თუ ტრამვაით მოგზაურობს ის კაცი ტრამვაით თქვა ტრამვაი არა გვაქვს აყარეს ამათ რელსები მაგრამ შეგვიძლია რომ ტროლეიბუსის ფული მაინც მივცეთ და ჩამოვიდეს იმოგზაურო რატო გაიქცა მაშინ თუ კაცი ტრამვაით მოგზაურობს ევროპაში აი დაახლოებით ის ხდება რომ როდესაც ესენი იყვნენ ბედნიერები თელ საქართველოს არწმუნებდნენ რომ ისინი არიან თელი საქართველოა ბედნიერი და ამ დროს რაც ხდებოდა კარგად გახსოვთ საქართველოში ეხლა რაც ხდება საქართველოში ძალიან კარგად იაზრებს საქართველოს მოსახლეობა რომ როგორც იქნა ნორმალური ხელისუფლება მოვიდა ხალხზე ზრუნვა დაიწყეთ ხალხი გათავისუფლდა იმ ძალადობისგან კანონის დასვას ცდილობთ მომავალი შექმნათ სწორი და ეს ხალხი ისე დაეწყოთ პანიკა მათ ეხლა დაეწყოთ მათ პანიკა რომ რაღაც უბედურება ხდება გასაგებია ხო პარალელი კარგად გაიგეთ იმიტომაც რომ მათ შეკითხვებზე პასუხის გაცემა უწევთ აი ესა აი ამის განმარტება მინდოდა და კიდევ ერთხელ მინდა მოუწოდო საზოგადოებას დაწყნარდით ესენი ვერ დაწყნარდებიან როგორც ჩანს დაწყნარდით თვითონ გაანალიზეთ სიტუაცია და ნუ ჩაებმებით ამ სიცრუის ტირაჟირებაში ჟურნალისტებს მე არ მინდა მოგიწოდოთ ეს არ გადააბრუნონ კიდევ სხვანაირად მაგრამ ჟურნალისტებსაც ვთხოვთ რომ კარგად გაითვალოთ არ არის პირველი თემა ის რომ
სააკაშვილი ამბობს, რომ ჩემთან შეათახმა, რა გვარი არ მახსოვს სომეხი წარმოშობით ეთნიკურად სომეხი ჩვენი მოქალაქე, რომ გაათავისუფლა გური ჩახალიანი ხო, რომ ჩემთან თურმე ათანხმებდა მუდმივად, რომ ეგ არ გამოუშვათ. საუბარიც არ ქონია, რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა, ცრუობს, რომ 20,000 სამუშაო ადგილი გაუქმდა. რა თქმა უნდა, ცრუობს, ისიც იცრუა, როდესაც ვენეციის კომისიის პრეზიდენტი იყო ჩამოსული ბუგიკიო და ძალიან მკვეთრი განცხადება გააკეთა, რომ არ შეიძლება, რომ ესეთი უფლებები ჰქონდეს პრეზიდენტს. გამოვიდა და თქვა ამის შემდგომ, რომ საერთოდ არ აინტერესებსო, ცვლილებები საჭირო არ არისო, თქვაო, მაგრამ მაინც შეიძლება განხორციელდეს. სულ ყველაფერს ცრუობს ეს კაცი. ამიტომ და იმიტომ, რომ მერაბიშვილი აკოპალიფსებს ხატავს, რაღაც საშინელებს ხატავს, გასაგებია, ამიტომ განგიმარტეთ ეს და შედარება გავაკეთეთ, რომ ემოციურად დავწნარდეთ ჩვენ. ჩვენ გავაგრძელოთ აღშენებლობა ქვეყნის. მათაც აღარ მინდა მოუწოდო, მაგრამ თუ სურვილი გაუჩნდებათ და ჩაბრუნდებიან და მოახერხებენ დარჩენას, რა თქმა უნდა, სასიამოვნო იქნება, მაგრამ მე მათ აღარ მიმართავ უკვე. ჩვენ გავაგრძელოთ ნორმალური ცხოვრება, ნორმალურ კალაპოტში ჩავდეკით და არ მივაქციოთ და არ გავაკეთოთ აშიტირება მათი სიცრუეების. აი ეს თქონა მინდოდა. Un cazzo.